დღეს თურქეთს მიტაცებული აქვს საქართველოს ტერიტორიების 33%. დღეს თურქეთში 900,000-ზე მეტი კაცი ცხოვრობს, რომელიც ქართველია, მაგრამ რომელსაც იძულებით წაართვეს გვარი და სახელი და თურქული გვარსახელი ცხოვრობენ. დღესაც თურქეთი ღიად აცხადებს პრეტენზიას ბათუმზეც, ოზურგეთზეც და ახალციხესაც. მე ხელში მიკავია ეგრეთ წოდებული რუკა, რომელიც ცოტა ხნის წინ თურქულმა გაზეთმა მილიეთმა გამოაქვეყნა. ამ რუკის თანახმად თურქეთის სახელმწიფო საზღვრებში მოქცეულია კვიპროსი, მოქცეულია სირიის ჩრდილოეთ რაიონები, ერაყის და საბერძნეთის ჩრდილოეთი ნაწილი, მოქცეულია აზერბაიჯანის ნაწილიც. მაგრამ რაც ჩვენთვის, საქართველოსთვის და ქართველებისთვის ყურადსაღებია, ამ ეგრეთ წოდებულ ახალ თურქულ რუკაში ბათუმი მოქცეულია თურქეთის სახელმწიფო საზღვრებში. დაიცავი შენი წილი საქართველო, შენ ეს შეგიძლია, ვიმოქმედოთ, ნუ დაუთმობთ აჭარას თურქეთს. საფირულის ღმერთ